მოგესალმებით, მეგობრებო. სამსახურში ვარ, ეხლა არის 9:30. ეს 9:30 საათია უკვე, რაც მაღაზია გავხსენი. ოღონდ ჯერ არავინ არ ჩანს, იმიტომ რომ დღეს მაინც ორშაბათია, დღესაც დასვენების დღეა და მოკლედ ხალხი არ ჩანს გარეთაც. მოკლედ გუშინ ვერ გადავიღე ვიდეო სოსოს დაბადების დღეს, თუმცა ძალიან ისეთი ემოციური დღე იყო ყველანაირი გაგებით. მოკლედ დედაჩემმა, ასე ვთქვათ, მოამზადა რაღაცა სუფრა, გააკეთა რა ეს საცივი ოლივიე რაღაცეები და ნიკამ მადარტიდან ტორტი შეუკვეთა სოსოსთვის თავისი რიცხვებით, ანუ 13 წლის გახდა და მოკლედ ლაღიძის წყლები და თავისთავად საჩუქარი და აი ზუსტად ესე იგი რომ მინდოდა მე გადაღება ემოციების სოსოს რომ გადასცემდა საჩუქარს, მე კი ვიცოდი, მაგრამ ნუ ეხლა სიურპრიზი გამჩნდებოდა, მე რომ ეთქვა ეს ყველაფერი და ამიტომ ვაპირებდი უკვე ესე ვთქვათ კამერის ჩართვას, ანუ მობილურის ჩართვას და ამ დროს მოკლედ ერთ წამით დავაპოვზებ, რატო შევაჩერე ჩაწერა მიკროფონის ეს მინდოდა შევემოწმებიდან ვაი და არიღებს, არ იწერს თქო რა ისე. ხო, ვაგრძელებ. მოკლედ ამ ემოციის დაფიქსირება მინდოდა, რომ აი ანუ როგორ ნუ ეხლა თავისთავად და ნუ ესე იგი პროტესტის გზნობა მოყვა ამას, რაღაცა მოიცადეო, რა დროს გადაღება არისო, ნუ მოკლედ რა, ნუ არ გამოდიოდა რა. ხო და ვერ დავაფიქსირე კამერაზე, ანუ ვერ აღბეჭდე ის ემოცია, რაც ჰქონდა სოსოს, აი მართლა ისეთი ემოციები გამოხატა, რომ ძალიან მინდოდა რომ მეჩვენები და თქვენთვისაც, მაგრამ სამწუხაროდ ორივესგან მივიღე უარი, ორივე შვილისგან. და ასე ვთქვათ, ჩვენ მეხსიერებაში დარჩა მარტო ეს ემოცია, ისე კაი იქნებოდა, შენახულიყო ესე ვთქვათ ეს. Ну, разве замте ха матинеба იყო იუბილარის და საჩუქრის ავტორის. მოკლედ აჩუქა ესეთი საათი, ანუ მობილურს რო უკავშირდება და ანუ რო შეიძლება ამ საათიდან ასე ვთქვათ დარეკვის განხორციელებას და ნუ მოკლედ პულსაც რო ზომავს, ну, кай საჩუქარია ძალიან. მგონი ზუმერში უყიდა ნიკამ, ну, გუშინ ესე იგი მოუწო რა, ასე ვთქვათ, სოსოს ჭარბი პრაზნიკი რა, დღესასწაული. ხო და ნუ კმაყოფილია სოსო თავისთავად, მე ხა გუშინ მაგალითად რო ვფიქრობდი რა ვქნა, ხა მეც რაღაცა ხო მინდა რაღაცა ვაჩუქოთო და ჩვენმა ერთმა გამომწერმა, მარტო გამომწერი არ არის, მეუთვლი რო ჩემი დიდი მეგობარია, ნინო, დიდი მადლობა აქედაც მინდა გადაგიხადო, უდიდესი მადლობა. ავდექი და ბავშვს ასე ვთქვათ, ნუ ეხლა მაღაზიებიც დაკეტილი იყო და ნუ აქ რაც მოახერხე, ეხლა მეთქი რაღაცა ისეთი, რაც შეიძლება რომ ვაჩუქო. ხო და ნუ ეხლა ვიფიქრე, ხო ანუ უკვე ვიცოდი რომ მითხრა ტორტი უყიდაო და ტორტი უკვე ვიცოდი რომ იყო ნაყიდი და ამიტომ გადავწყვიტე რაღაცა პატარა საჩუქარი გამეკეთებინა. და ვიყიდე ისა დეოდორანტი უყიდე და ნუ რა თქმა უნდა ცოტა თანხაც მომჭა და ვფიქრობ რომ რო ამუშავდება ჩვენი ქალაქი და რო დაიწყება ვაჭრობა და რაღაცა, ვფიქრობ რაღაცა საგაზაფხულო ბოტასები შეუძინო, ვფიქრობ რომ გამოვა, იმიტომ რომ ეხლა მაგალითად ვაგზებს მეტროსთან, არ ვიცი ჯერ კიდე მაშინ მე მგონია უკრძალეს ვაჭრობა და თუ იქნება აი ეს ციგნები რომ ყიდიან ხოლმე, კარფასებში აქვთ ხოლმე კარგი ბოტასები, მოკლედ რაღაცა ესეთ საგაზაფხულო ბოტასებს შევძენ და ან არ ვიცი, ან ბოტასები, ან შეიძლება
შარვალი, რა მეთხელი, საგაზაფხულო შარვალი. მოკლედ, რაღაცა რო ქონდეს, რა ბავშვ რაღაც ხო და ესეთი ამბები. ასე რომ გუშინ ძალიან კარგი დღე იყო, თან ყველაზე მეტად კიდე დავტკბი იმითი, რომ ჩემი შვილიშვილი ლილუ იყო ჩემებთან, ანუ მამასთან ერთად. და ნუ ესე იგი, აი ის საღამო, ანუ გუშინდელი საღამო, აი მართლა საოცარი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ აი ამდენი ხანი ურთიერთობა ბავშვთან და მოკლედ თამაშობდით, ვერთობოდით. მე უკვე მამასთან აღარ მიდიოდა, ჩამეხუტა მომეწება და აღარ უნდა მამასთან წასვლა. იმდენად გაერთო ჩემთან და მოკლედ კაი დღე იყო გუშინ მთლიანობაში. ხო და მე წამოვედი სახლში, იმდენად დაღლილი ვიყავი, წარმოიდგინეთ, ახლა დილის 6 საათზე გაგვიძებული, მე აი ეს უაზროდ რო ციხარ კი გუშინ სხვათა შორის იყო, შემოვიდა მომხმარებლებიც, ასე თუ ისე ვაჭრობა მაინც იყო და მოკლედ აქედან მე სახლში რომ მივედი, მე სოსო მომცადე წავედით იქით და ნუ ეს ყველაფერი, ყველაფერი ეს დაღლილი მაინც დავიღალე იმითი, რომ აი ეს მოკლედ დირთან ადრე გაგვიწებული და მოკლედ ძალიან მეძინებოდა, აი სასტიკად მეძინებოდა. თან მერე ვანდა მიყიდა ღვინო, ვანდა ხო ისე ვორნოვიჩი მუშაობს და წამოაყოლა ხელს ღვინო, წვენები, რაღაცეები და ნუ მოკლედ თითო-თითო ჭიქა ღვინოც ავწიეთ, რა თქმა უნდა დავლოცეთ სოსო გუშინ და ამანაც ხო იმოქმედა მოვითენთე და ნუ მოკლედ ძალიან მეძინებოდა, სასტიკად მეძინებოდა. ერთი სული მქონდა სახლში როდის მივიდოდი, რომ დავწოლიყავი, მაგრამ უცბად ვერ დავწეკი, ვერ დავიცინე, იმიტომ რომ სახლში რომ მივედი თავისთავად, იქ ლოგინების გაშლა, ეხლა ვინც დიდი ხანი მიყურებთ ჩემ ვიდეოებს, ვინც უყურებს დიდი ხანი, ეცოდინებათ, რომ ჩემი რუტინა, ანუ დილის, შეგიძლიათ ვიდეო ნახოთ, ესეთი ქვია დილის რუტინა, რამოდენიმე მაქვს ესეთი ჩაწერილი და ერთ-ერთში არის, რომ აი ეს საწოლების გაშლა, კეცვა, ნუ არ გვაქვს ახლა ისეთი პირობები, რომ ახლა იქ პატარა ოთახში მაგალითად რომ იყოს ფანჯარა, თავისთავად სოსო იქ იმ ოთახში იქნებოდა, ანუ იქ დაიძინებდა და თავისთავად არ იქნებოდა პრობლემა, იმიტომ რომ მე მაგალითად დივანზე მშვენივრად დავიძინებდი და ბავშვი ნუ საწოლზე სრულფასოვნად დაიძინებდა ხოლმე. მაგრამ ეხლა ესეთი მდგომარეობა გვაქვს, ახან ჯერჯერობით არ არის ეს ყველაფერი მოგვარებული, დივანს ვუშლი, ანუ საწოლნახევრიანი ხდება დივანი, ეს წიგნი დივანს ეძახიან, ესეთი დივანი გვაქვს, მაგას ვუშლი სოსოსთვის, სოსოს ამ დივანზე ძინავს და მე ეს ლეჟანკა საწოლები როა, ეს იკეცება, მაგი მაქვს და მაგას ვშლი ხოლმე და ასე ვთქვათ, აი ესე გაწამაწეში ყოველ დღე ერთი და იგივეს გაკეთება რა, ბილ მიურეისავით რა, ერთი და იგივე, ერთი და იგივე მეოთება ხოლმე და მოკლედ სანამ ეს გავშალე, სანამ ის ნუ მოკლედ საღამოს ისა მაინც არის პატარა რუტინა და ბოლოს ესე იგი სოსოს თხოვე, სოსო თქვა ჯერ მე არ მინდა დაძინებაო, მაინც ახლა ბატონ პატრონი იყო გუშინელი დღის თავის დაბადების დღეზე და ნუ კარგი მეთქი, ოღონდ ძალიან ხო დრო მაინც დროულად ეცადე დაიძინოთ ხო და პირველად ესე მოხდა რომ მე სოსოზე ადრე დავიძინე. ძილინების აღსურვე და სხვათა შორის გამომეღვიძა რომ იძინებდა, სადაც გავხედე და ასე თუ ისე ნორმალურ დროზე მაინც დაწოდა. მოვაკეთეთ. მოკლედ ესეთი ამბები დაიძინა, მეც და გავიღვიძე 6-ზე დღეს და რა ვთქვა, ახლა 7 საათი მეძინა, ანუ იმაზე მეტი ვიდრე მძინავს ხოლმე. მაგრამ ხვალ მაქვს კარგი დღე მეგობრებო, იმიტომ რომ ჩემ ასე ვთქვათ შემცვლელმა, მეორე მოვარე კონსულტანტმა გადაცვლა მთხოვა სმენების, ანუ ცვლის და გამოდის, რომ ხვალ საღამოს ცვლაში ვიქნები, ძალიანაც არ მეხანისება საღამოს ცვლა, მაგრამ ის რომ დილას გამოვიძინებ, ეს მახარებს ცოტა.
იმედია დამანძინებენ, იმიტომ რომ როგორც ყოველთვის, როცა მე დილას რაღაცა მაქვს საშუალება გამოძინების, ან მეზობელმა უნდა იხმაუროს და კედელს იგი ბრახუნი ისმის და ჩოჩქოლია ხოლმე, ერთი ამბავია ხოლმე, ან ფანჯრიდან ისმის ხოლმე, რაც ეხლა ფანჯერას ტოვებ ღიას, ჰაერი სკერა ზამთარში ვაღებდი ხოლმე ფანჯერას და ეხლა ну, моклет, мне думаю, что ყველაფერი კარგად იქნება, ყოველდღიურად დავიწინებ, კარგად გამოვიწინებ. ხო, რა შეეხება, ახლა ну, ეს გუშინდელი დღე და დღეს აი ეს 4-ის ნახევარზე მოვჭების ცვლას. და საღამოსაც გადავიღებ აუცილებლად ვიდეოს, გუშინ რომ შეგვიდით ნაპატიეთ, არ მეკონა რომ ესეთი გათიშული დაღლილი ვიქნებოდი, ამიტომ არ გამომიდა უბრალოდ. ვიქნებოდი იცით როგორია ეს ერთხელ ვიყავი მე მგონი ვიდეოში ძალიან ისე მეცინებოდა მითიშული ვიყავი და დიდათ არ მომეწონა ეს ვიდეო მოკლედ რაზე მინდა ვილაპარაკო ძალიან აშფოთებს ის რაც ხდება დღეს საერთოდ დღესდღეობით საქართველოში საერთოდ აი ამ მე ხა პოლიტიკასთან ხა როგორ ვთქვა რომ ხა შეხება ყველას გვაქვს ასე თუ ისე და ჩვენ ასრიც გვაქვს გაგვაჩნია ზოგს აქვს კაფეო გამოხატული პოზიცია და მხარის ადმი ასე ვთქვათ ხარდაჭერა მე ვერ ვიტყვი რომ ესე რომელიმე მხარეს სრულად ვუჭერდებ ხაზს იმიტომ რომ მე თუ გახსოვთ თქვენ მაქვს ჟურნალისტიკაზე ვსწავლობდი რაღაცნაირად ნუ ეთყობა ჩემი იყო ეს საქმიანობა თუმცა ანუ ეს ნეიტრალურის ამბავში რა, ანუ ჟურნალისტი უნდა იყო ნეიტრალური ადამიანი, არ უნდა გქონდეს ასე ვთქვათ მიკერძოებული, არ უნდა იყო ხო პროფესიონალიზმიც ეს არის და ზუსტად ეთყობა ეს მე გამჩნდარი მაქვს ბავშვობიდან, იმიტომ რომ მე-9 კლასიდან იყო ორი წელი ჟურნალისტთა სახლში ვისწავლე საკმაოდ კარგ ჟურნალისტებთან ორი ჯგუფი იყო მოკლედ და ძალიან კარგად გვიხსნა ყველაფერს და ზუსტად ის გავითავისე რომ არ უნდა ყოფილიყავი რომ ანუ რაღაცა ნებისმიერ პოლიტიკური ასე ვთქვათ ორგანიზაციის თუ როგორ ვთქვათ რომელიმე მხარე არ უნდა დამეჭირა რა ანუ დაგვეჭირა ჟურნალისტებს და მაგრამ მე დღესდღეობით ძალიან ცოტას ვხედავ ესეთ ჟურნალისტს რომელსაც აქვს ესეთი მიუკერძოებელი პოზიცია და ნუ ол შემთხვევაში ცდილობს რომ ცდილობს არ ქვია ანუ უნდა იყოს ჩემი ასრით ჟურნალისტი ესეთი და ეთყობა ეს მე ხა იმას ვამბობ რომ გამიჯდა ეს რაღაცნაირად წლებთან ერთად რომ ეს გავითავისე და ალბათ მაინც შემოჭა და ზოგადად მე ხასიათით ესეთი მაქვს რომ არ შემიძლია რაღაცა ათ ცალკე პოზიციის ასე ვთქვათ აი სრულად ვერ ვემხრობი რომელიმე მხარეს რატომ იმიტომ რომ ჯერ ერთი ლოგიკურად არ არსებობს იდეალური ხო არც ერთი კარგი ნუ ყველას აქვს შეცდომებიც აქვს პლუსებიც მინუსებიც ვის მეტი მინუსი ვის მეტი პლუსი ეს უკვე ცალკე თემა მაგრამ საერთოდ ეს დღეს რაც ხდება რა ძალიან მაშფოთებს და ერთი იმაში ვეთანხმები ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ რომ ჩვენ ქვეყანაში ანუ ჩვენ ქვეყნაში და საქმეებში და საერთოდ ჩვენ ქვეყნის საქმეებში ვფიქრობ რომ არავინ არ უნდა ერეოდეს ეს არის ჩვენი საქმე ეს აი როგორ ვთქვა დაახლოებით როგორი ვარიანტია რომ ხან ოჯახი ყავს ხო ოჯახი გაქვს და მეზობელი რო ერეოდეს შენს ოჯახურ პირად საქმეებში, ხო? შეიძლება ზოგადად რაღაცა გქონდეს, რაღაცა ისეთი ისა, ხო, აზრი და თქვა რჩევას გაძლევდეს, თქვა მეზობელი, მაგრამ ესე რო პირდაპირ ეჩრებოდეს და თქვა კაც მაგალითად კაცის ცოლს მეზობელი ფულს აძლევდეს თუნდაც რაღაცა დახმარებისთვის ან პირიქით ხმარს აძლევდეს მეზობლის ქალი რაღაცის დახმარებისთვის ეს ისე ზოგადი მაგალითი მოვიყვანე
ну, майнц მიმაჩნია, რომ არ არის ახლა თუ დამოუკიდებლობა გვინდა, სიტყვა დამოუკიდებლობა იმას ნიშნავს, რომ ანუ დამოუკიდებელი უნდა იყოს, თუ კი ვიღაცა დაგეხმარა, უკვე აღარ არის ეს დამოუკიდებლობა. მაგრამ არის აქ კიდე მეორე მხარე, ну, მოკლედ ეს, რომ ანუ მართლა რომ დავუშვათ, ეხლა ეს ცოტა ჰიპოთეზის ვარიანტია, რომ მართლა რომ ისე მოხდეს და ვიღაცებმა ეს ვთქვათ კანონი გამოიყენოს, დავუშვათ არამიზნობრივად და ესე ვთქვათ ისევ და ისევ ხალხის და ჩვენი ქვეყნის ინტერესების დასაზიანებლად, ესეც ხო არის რაღაც მომენტი, მოკლედ ვარ აი ესეთ იმაში რა, გაურკვევლობაში. ძალიან მიხარია ის, რომ ახალგაზრდები ესეთი შემართებით არიან და საერთოდ მიმაჩნია საერთოდ, რომ ესეთი აზრი მაქვს ჩამოყალიბებული, რომ სადაც არის ემოცია, სადაც არის ნატურალური ემოცია და ეს აი იქ არის შეშმარიტება ყოველთვის. რატომღაც ესეა, ვის გახსოვთ ფილმი ეკვალიბრიუმი, აი ეს რობოტები თუ არიან ემოციების გარეშე და საერთოდ აი ესე ცივად და იქ რომ მათი ლიდერი იძახის, რომ აი ზუსტად ემოციურობამ დაღუპა კაცობრიობა და ამდენი დანაშაულიო და ისო და ისო და ანუ რომ აუკრძალეს საერთოდ იმ სილამაზის შეგრძნებაც, იმ ზის ამოსვლის თუ წვიმის და ასე და ასე შემდეგ. ეს ფილმი ნახეთ თუ არ გაქვთ ნანახი, ეკვალიბრიუმ ქვია. და მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ ემოციურობა კი არის რაღაცა, ყველაფერს აქვს თავის ხარჯი, მაგრამ ემოციურობა თუ არ არის, ხო, არ არის არაფერი მაშინ. მაშინ ყველაფერი არის ხელოვნური და ბლეფი და რა, მოკლედ. ხო და იმის თქმა მინდა, რომ ზუსტად აი ემოციურობაში ვხედავ ნეჭეშმარიტებას და სიმართლეც, ანუ სიმართლე და ჭეშმარიტება არის ემოციურობის მხარეზე ყოველთვის და ესე იქნება. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადამიანები, ვართ ესეთი შექმნა სამყარო, ესეთი ვართ, ну, მოკლედ. ხო და, ну, მოკლედ არ ვიცი რა, ეხლა ის მეზობლობაც საჭიროა რაღაცა კუთხით, ისიც საჭიროა, ესეც საჭიროა, მაგრამ არ ვიცი რა, მეგობრებო, აი ესეთი ცოტა შერეული ემოციები მაქვს და არ მინდა რომ ხედავდე კიდე ჩვენ ქვეყანას, აი ესე ორ ნაწილად გახლეჭილს, ერთ-ერთი აზრი აქვს, მეორე ისიც არ მომწონს, იცით რომ მაგალითად ეხლა აი ესეთი აგრესიით ერთმანეთს რომ რაღაცას უხსნიან, უმტკიცებენ, ესეც არ არის ლამაზი. თუ მართლა შენ გიყვარ შენი ქვეყანა და მართლა ესე რაღაც იკეთე გინდა, მაშინ არ უნდა იყოს ეს ამხელა აგრესია და აი ამისა ერთმანეთი დაახრჩონ. არის ესეთი მომენტები და წავაწყე ხო აი TikTok-ზე სკროლავდი, ნახე ესეთი ვიდეოები და არ მესიამოვნა. კი, შეიძლება სიმართლეს ამბობს ადამიანი რაღაცას, მაგრამ ესეთი აგრესიით რომ მეორე მხარეს მიმართო, შეურაცხყოფა მიაყენო და ლამისა ფიზიკურათაც შეეხო, ესეც არ მიმაჩნია სწორად. მოკლედ, იმის თქმა მინდა, რომ ეს უნდა ადამიანებმა გავითავისოთ ის, რომ რა პოზიციაც არ უნდა ქონდეს. ესეც დამოუკიდებლობის და დემოკრატიის ერთ-ერთი ის არის საფუძველი, რომ ადამიანს აქვს უფლება ქონდეს თავისი აზრი. ის უარყოფითი აზრია თუ დადებითი აზრია, ხო? ეს აზრია და ეს მისი უფლებაა, რომ ქონდეს, ხო? შევთანხმდეთ და რატომ უნდა ძალით თავი ვარტყმევინოთ და გაიგეშენ ესე არ ხდება. ანუ ჩვენ ერთმანეთის პატივისცემა თუ არ ვისწავლებთ და მოკლედ, იმის თქმა მინდა, რომ ბევრი რაღაცა აქვს ადამიანებს სასწავლი, ну, ახალგაზრდებსაც იმედი მაქვს, რომ კარგი, ასე ვთქვათ, მომავალი იქნება, ჩვენ აღარ ვიქნებით ჩვენი ასაკის თაობა და იმედია, რომ ჩემი შვილები, მათი შვილები და იმის შვილები კარგ ცხოვრებას მოესწრებენ და კარგ ცხოვრებაში იცხოვრებენ და არ იქნება რაღაცა დაძაბულობაში და მოკლედ, აი ესეთი რაღაცა. ეს ჩემი აზრი ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რაც ხდება და ის რომ ეს დახმარება, ეხლა მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ქვეყანას მაინც დაჭირდება ყველა ვარიანტში ის დახმარებაც, ის ყველაფერი, არა აქვს მნიშვნელობა რომ მაინც დაჭირდება, იმიტომ რომ ჯერჯერობით ჩვენ არ ვართ ისეთი წელში გამართული სახელმწიფო, რომ ვთქვათ, შევძლოთ თლად დამოუკიდებლად, აი ეს იცით რა, ეს გავსაი მაგალითად შვილი რო იტყვის, რომ მე უკვე დიდი ვარ და მე დამოუკიდებლად უნდა ვიცხოვრო.
და რო წვალობს, რო ცდილობს, რაღაცა სრულად დამოუკიდებლად იცხოვროს და მაინც იქ მშობლის დახმარება რო დაჭირდება და მაინც რაღაცა ასე ვთქვათ, უარს არ ამბობს დახმარებაზე, აი დაახლოებით ესეთი ვარიანტია და მაინც ფიქრობ, რომ დაჭირდება ჩვენ ქვეყანას თავისთავად, თუნდაც საწყის ეტაპზე, რომ რა ვიცი, არის პატარა ქვეყნები, სტაბილური, ასე ვთქვათ, ეკონომიურად კარგ დონეზე და იმედი მაქვს, რომ ჩვენი ქვეყანაც ერთ დროს დაემსგავსება თუ არა უკეთესი გახდება. მთავარია ჩვენ ადამიანებმა ვისწავლოთ ერთად ცხოვრება, ტკბილა ცხოვრება, ურთიერთ გაგება, მიღება განსხვავებული აზრის, მიღება, აი ახლა შენ შეიძლება შენ აზრს არ ეთანხმებოდეს, ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ ის მოიძულო იმის გამო, რომ არ არის შენ აზრზე, ხო? აი იმის გათავისება. რა არის ორი საურაფია, მოყვარის სიყვარულიო, ძნელია მტერის შეყვარებაო, ხო? ანუ ის ბიბლიისკენ, ისევე ცნებებისკენ და მოკლედ ურთიერთობა უნდა ვისწავლოთ ადამიანებმა. იმიტომ ვართ ადამიანები, რომ აი ზუსტად რაღაცა დონეზე უნდა ავიციოთ მაღლა და უნდა რაღაც შეგნების ნამდე მივიდეთ. თორე მაშინ ვიქნებით უბრალოდ ტანსაცმლიანი მაპატით და ცხოველები, ხო? ინსტინქტებით, უბრალო ინსტინქტებით და სიგიჟეებით, ხო? ანუ ის რაღაცა ჩვენში უნდა ავიციოთ ის დონე და უნდა რაღაცა სხვა დონეზე გადავიდეთ და ვისწავლოთ ის ურთიერთობა ელემენტარული ჩხუბის, ყვირილის და ლანძვაგინების და თავზე ხელაღებულობის გარეშე. მოკლედ აი ამის თქმა მინდოდა. ხო და ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს და ღმერთ მაქნას და ვფიქრობ, რომ ესეც იქნება. მთავარია კარგად ვიყოთ, ჯანმრთელად ვიყოთ, მშვიდობა იყოს და მე ალბათ ყველაფერს როგორღაც გაითავისებს. სიტყვა იმედი არ მიყვარს, მიხვდით ხო? არ ვახსენე, უკვე ერთხელ კი ვახსენე, მაგრამ ისე შემთხვევით გამომივიდა, იმიტომ რომ რაღაცა ისეთია რა, გაურკვეველი. ხო და ესეთი ამბები. კარგით, ახლა ხო ხედავთ, აი ამბები ხანია ვსაუბრობ და ერთი მოხმარებელიც არ შემოსულა. აბა რა მინდა, ახლა მე სამსახურში წესით უნდა ყოფილიყო დახურული მაღაზია და მე უნდა დამესვენა როგორც ყველა ნორმალურ ადამიანს. 900 უკრია 10 წუთი. კარგით, მეგობრებო, დროებით დაგემშვიდობებით. საღამოს იმედი მაქვს, არ ვიქნები აწეწილი და აუცილებლად ჩავწერ ვიდეოს. მიხარია მიკროფონი, ძალიან მიხარია და ეხლა უფრო რაღაც ერთი იდეა მაქვს, იმას განახორციელებ აუცილებლად და დაველოდოთ, რა იქნება, როგორ იქნება. მოკლედ, წარმატებებს გისურვებთ, კარგ დღეს გისურვებთ და კიდევ ერთხელ ქრისტე აღდგამ. თქვენ ასე ვთქვათ, ნათქვამსაც ვუპასუხებ ჭეშმარიტად. ღმერთმა ჯანმრთელობა მოგცეთ, მშვიდობა მოგცეთ და კეთილდღეობა. აბა გაკოცეთ დროებით.